იმისათვის რომ ავტომობილის ძრავა გამართულად მუშაობდეს, საწოვის ხარჯი ოპტიმალური იყოს და გაქრილების სისტემაში აირები არ გადავიდეს, ავტომობილის სისტემის განსაკუთრებული შემოწმება საჭირო. Ამ ვიდეოში გიჩვენებთ როგორ ამოწმებენ ტეგეტა მოტორში ჰაერის სისტემას ბოლით და ძრავის გაქრილების სისტემაში CEOS. ჰაერის სისტემის შემოწმება ბოლით ხდება. ასეთ გინდება, არის თუ არა ძრავში შემავალი ჰაერის სისტემის ჰერმეტულობა დარღვეული. მნიშვნელოვანია, რომ მთლიანი სისტემა უნდა იყოს ჰერმეტულად დახურული. სხვა შემთხვევაში ძრავში საჭიროზე მეტი ჰაერი შედის. ასეთ დროს ჰაერგზომი ვერ აღიქვამს იმ ჰაერს, რაც მზომის გვერდის ავლით შედის ძრავში. ეს კი წვის პროცესის შეცვლას იწვევს. შესაბამისად იცვლება საწვავის მოხმარებაც. ტეგეტა მოტორში ბოლს ჰაერის სისტემაზე სპეციალური აპარატით უშვებენ. და თუ სადმე დაზიანებულია, ბოლი სწორედ იმ ადგილებში გამოვა. რაც შეეხება ძრავის გაგრილების სისტემაში CEOS შემოწმებას. თუ კი ცილინდრთა ბლოკის თავის შუასადები დაზიანებულია, ძრავის მიერ საწოვის აფეთქებისას გამოყოფილი ნივთიერებები წნევით ძრავის გაგრილების სისტემაში გადადის. გადასული აირები სისტემაში გროვდება და ხელს უშლის ცირკულაციას. შესაბამისად ძრავა ვეღარ გრილდება ოპტიმალურად. ამ აირების გამო მილები იბერება, ძრავის გაგრილების სითხე მალე დუღდება და ძრავის პრობლემა ექმნება. ტეგეტა მოტორსი გირჩევთ, პერიოდულად შეამოწმეთ თქვენი ავტომობილის ჰაერის სისტემის ჰერმეტულობა და ძრავის გაგრილების სისტემა, რათა თავიდან აერიდოთ ძრავის სერიოზული პრობლემები.